ერთი თხოვნა მაქვს აი ამ წაოპოზიციო ელემენტებთან და აი რაღაცა ეგეთ ტიპებთან რა. ირაკლი კობახიძის ადვოკატად რო გადამაქცევ ძალიან თხოვთ. ისეთ რაღაცეებს უყურებ ამ ბოლო დროს ეთერში, რომ აი ხა TikTok-ს სქროლავდი და შემხვდა განსაკუთრებით ეს გახარიას პარტიის რაღაც უტიფარი უშუბლისძარღვო ტიპები, ეს ბერდია სიჭინავა, საერთოდ არ ვიცი ვინ არის, მაგრამ ბიჭო, აი ყველაზე მეტად ვერ ვიტან უნამუსობას რა, აი უსამართლობას, არასწორობას, პოლიტიკურ ეხა იმა პლატფორმებს თავი დავანებოთ კაცო. ადამიანი როცა ცხოვრებისეულად და რაღაც არასწორია და შეუძლია უტიფრობები თქვას და სინდის ნამუს გარეცხილი იყოს, ხო? იმის პოლიტიკური პლატფორმები მე აღარ მაინტერესებს. ბიჭო, როგორ შეიძლება გახარიას პარტიის წევრმა და მომხრემ ილაპარაკოს ახალგაზრდების მიმართ ძალადობაზე მთავრობის მხრიდან, რომელიც მას აქაოდა არ მოწონს. აი მსგავსი უტიფრობა ხა დაურეკეთ ჩემს ვთქვათ, ან რო ვლაპარაკობ ხოლმე ვიღაც ნაცნობებთან და აი თუ არც ნაცები გინდა და არც ქოცები გინდა, იქნებ გახარიასთვის მიგეცა ხმა. გახარია ჩემთვის არ არის არც ქოცები და არც ნაცები. გახარია ჩემს არის ორივე ერთად რა. ანუ ქოცების და როგორ ნათია მეზრიშვილი ყავდა კაცს მოადგილედ ის, როგორ არ არის ნაცი. და ნუ ქოციც თავისთავად იყო პრემიერ-მინისტრი იყო ქოცების, ანუ ეს პირიქით კონგლომერატია ქოცების და ყველაზე დიდი ქოცი და ყველაზე დიდი ნაცია გახარია. და თუ ვინმე დამიტკიცებს იმას, რომ ის არც ქოცია და არც ნაცია, მაშინ ორივეზე უარესია და არა უკეთესი. მოდი ახლა უსმინოთ რას რებს ელაპარაკება ერთ-ერთი გახარისტი თუ გახუისტი თუ რავი როგორც გინდათ ისე დაარქვით, ვინმე ბერდია სიჭინავა, რომელიც მე არ ვიცი მართლა ვინ არის, ირაკლი კობახიძეს. ღარიბაშვილსაც კი ბატონო ირაკლი თავის პოლიტიკურ ბიოგრაფიაში ჩასაწერი ის მაინც რომ ასოცირების შეთანხმებას მოაწერა ხელი და კანდიდატის სტატუსზე განაცხადი გააკეთა. თქვენ ჩაიწერთ მოსკოვის მექანიზმს, ნაცემ ახალგაზრდობას, მოწამვულ ადამიანებს, დაჭერილ ახალგაზრდობას. აი ხო თვალების დათხრაზე არ მალაპარაკო მართლა სირცხვილია რა ნაცემზე ლაპარაკობ. დავსვები თვალები. დამასრულებელი. არა ასაღელვებელია რა. ბიჭო, თქვენო ხართო ახალგაზრდების ცემასთან და ძალადობასთან ასოცირებული პარტია გახარიას პარტიის წევრი ეუნება ბიჭო ამას, გახარიას მომხრე, გახარისტი თუ გახუისტი თუ ვიღაცა ეუნება ამას ირაკლი კობახიძეს. კიდევ ვიძახი, არ მინდა ირაკლი კობახიძის ადვოკატობა, არც მთლიანად ქართული ოცნების ადვოკატობა, მაგრამ აი ეს უნამუსოებს ხმა როგორ უნდა მივცე ხა, რაც არ უნდა კარგი პოლიტიკური პლატფორმა დამიწერონ. 20, ანუ ის ახალგაზრდების ცემა, ანუ გიორგი გახარია არის ადამიანი, რომელიც ასოცირდება ქართული ოცნების ხელისუფლებაში ყოფნის 14 წლის განმავლობაში ყველაზე სასტიკ და დაუნდობელ დარბევასთან ხალხის. ხო იყო სხვა დარბევებიც იყო, ის იყო, ანუ არც ერთ სახელმწიფო ვერ აუვა ამას, ვერ აუვლის გვერდს, რომ რაღაც შეხლა-შემოხლები არ მოხდეს პოლიციელებთან და ნუ აქტივისტებთან. მაგრამ ყველაზე სასტიკ დარბევასთან ასოცირდება ბიჭო ეს კაცი. არც ერთი სხვა დარბევის დროს არ გამოუყენებიათ ეს რაღაცა დათვის ტყვიები და ეს რაღაც საშინელი რაღაცებს რო ისროდნენ და არც ერთი სხვა დარბევის დროს, ნუ ნაცებს არ ვთვლი ხა, ნაცები საშინელებები და მაგას ბაზარი არ არის. აი ნაცების მერე ყველაზე უსასტიკესი დარბევა ჩაიდინა, ნუ ქართულმა ოცნებამ, რა თქმა უნდა, მე იმასაც არ ვამბობ, რომ იგივე კობახიძე არ არის იმავე რაღაცაზე პასუხისმგებელი, ნუ აქ კიდე ეს ცალკე თემაა და მთელი ქართული ოცნება ბიძინა ივანიშვილის საწოლით პასუხისმგებელია იმაზე, რაც მოხდა მაშინ, თუმცაღა გახარიას მომხრე, აი ამას როგორ ამბობს ადამიანის, რომელიც ამ დროს იყო შინაგან საქმეთა მინისტრი. ხა ვიღაცები გამომიხტებიან აქ და გახარიას არ გაუჩია ბრძანება და გახარია უჭუჭუ ბუჭუ, არა აქვს მაგას მნიშვნელობა ამ შემთხვევაში. მოდი გავიხსენოთ მაშინ, ვინ დაწინაურდა აი ამ დარბევების შედეგად. გახარია რომ მოვიდა შინაგან საქმეთა მინისტრად, რა ქნა, პირველი შევარდა ბასიანი დაარბია, მერე გავარდა სადღაც ვიღაცეები დაარბია, ანუ მთელი მისი შინაგან საქმეთა მოღვაწეობა, შინაგან საქმეთა მინისტრად მოღვაწეობა იყო რაღაცეების დარბევები. და შემდეგ რა მოხდა, ესე იგი ეს გავრილოვი თუ ვიღაც რო ჩამოვიდა დარბევამდე, ანუ აი ამ ამბებს რა, აი ამ მოვლენებს, რაზეც არის აქ ლაპარაკი, თუ არ ვცდები 20 ივნისის მოვლენებია, რომელი წელია კარგად აღარ მახსოვს, 2019 თუ არ ვცდები არ მახსოვს, მე მგონი 2019-ია. ამ მოვლენებს მოყვა რა ჯერ კობახიძის თვითონ გადადგომა, რომელიც მაშინ პარლამენტის თავმჯდომარე იყო, ნუ რავი ისევ და ისევ ამ პატარა ბავშვებს შეიძლება ეს მოვლენები არ ახსოვთ. ირაკლი კობახიძე გადადგა დარბევებამდე, თვითონ ამ მიტინგების და პროტესტის დაწყების შემდეგ, გავრილოვის ღამეს ეძახიან ხო ამას და აარქვეს გავრილოვის ღამე, რო ჩაჯდა იმ სავარძელში გავრილოვი, კობახიძე გადადგა. პარლამენტის თავმჯდომარე, ქვეყნის მეორე პირი გადადგა. დარბევის შემდეგ, ბევრს შეიძლება არც გახსოვთ, მაშინ პრემიერ-მინისტრი იყო მამუკა ბახტაძე, რომელმაც პროტესტი გამოხატა ამ დარბევაზე. პროტესტი, ეს არ იყო საჭირო ეს დარბევაო, მამუკა ბახტაძემ თქვა პრემიერ-მინისტრმა და ვინ გაუხურა ყველაზე მეტი გახარიამ. რომ რაც ქვია დარბევა საჭირო არ იყო, აი შტურმი იყო, ის იყო, ეს იყო და გადადგა ქვეყნის პირველი პირიც მამუკა ბახტაძე, მანამდე გადამდგარი იყო ქვეყნის მეორე პირი ირაკლი კობახიძე პარლამენტის თავმჯდომარე, გადადგა პრემიერ-მინისტრი და დაწინაურდა ვინ? გიორგი გახარია გახდა პრემიერ-მინისტრი აი ამ მოვლენების შემდეგ. თუ ეს მოვლენები ესეთ საშინელება იყო და რაღაცა რომ და არ შეიძლებოდა და რაღაცა რა, რატო დაწინაურდა, რატო თქვა თანხმობა ქართული ოცნების წიაღში დაწინაურებაზე? ეს არის ხალხო, რავი, წარმოუდგენელი უნამუსობა. საშინელება, აი გახარიას პარტიის წევრი, რომ აი ამას ლაპარაკობს და მე ამათი პოლიტიკური რაღაცა ნიუანსები აღარ მაინტერესებს, ამ დონის შუბლის ძარღვ გაწყვეტილ ადამიანებს არ შეიძლება რომ ხმა მივცე არც მე და თქვენც არ გირჩევთ. თუმცა ეხლა ვნახოთ კიდე ერთი ორი მომენტი და პატარა კომენტარებს კიდევ გავაკეთებ. თქვენ დროს დაიხურა სამართლებრივი აქტები და ზუსტად ვიცი მიზეზი რაც იყო. პირადად იყო გიორგი გახარიას გადაწყვეტილება, რომელიც უკმაყოფილებას გამოხატავდა იმის გამო, რომ კონკრეტულ აქტებს მოჰყვა კონკრეტული რეაქციები. ეს ერთი. იქ ვიყავი და ტყუილს თქვენ ამბობთ. ან შეიძლება არ იცით, მე ტყუილს არ გაბრალებთ, შეიძლება არ იცით, მაგრამ მე იქ ვიყავი და ვიცი რაც მოხდა. რა იცით და რატო არ ამოიღეთ ხმა? პრივატიზაციის პარტიის პრივატიზაციის მოდით დავასრულებთ. მე მეტად ვერ შევიჭრებოდი მე მაშინ პრემიერ-მინისტრის პრეროგატივაში. ყავით მაშინ. ნუ აქ რაღაც სამართლებრივ აქტებზე არის საუბარი, მე არ ვიცი კონკრეტულად და დეტალურად რა სამართლებრივ აქტებზეა, მაგრამ ნუ ტიპის შეფასება ნახეთ ამ ვიღაც ბერდია სიკინავას, რომ რატო არ გაუწიეო წინააღმდეგობა თუ გახარიას ეს გადაწყვეტილება, რომელიც მაშინ პრემიერ-მინისტრი იყო, ირაკლი კობახიძე უკვე გადამდგარია პარლამენტის თავმჯდომარეობიდან და არის უბრალოდ პარტიის გენერალური მდივანი, რატომ არ გაუწიე წინააღმდეგობაო პრემიერ-მინისტრს ამ გიორგი გახარიასო და ნუ კობახიძე ჩვეულებრივად პასუხობს, რომ არ ქონდა მაგის კომპეტენცია. ვერ ჩავერეოდი პრემიერ-მინისტრის კომპეტენცია. რატო პატარა კაცი იყავი ბატონო ირაკლი, რა ლაპარაკია? ხო პატარა კაცი იყო, ნუ პატარა კაცი ესეთი განსაზღვრება მართლა შენნაირი პატარა კაცების საქმეა. პატარა კაცი კი არ იყო, თანამდებობრივად ვერ ჩაერეოდა პრემიერ-მინისტრის კომპეტენციაში, ყველას თავის კომპეტენცია აქვს. შენ მართლა პატარა კაცო ვიღაცა ხარ, არ ვიცი. ყველას აქვს თავი, ეს არის დემაგოგია, აი ზუსტად აი ესეთი დემაგოგიის გამო არ მევასებით რა. და იძულებული ვარ ისევ ქართული ოცნების მხარდამჭერი ვიყო, იმიტომ რომ ნუ ნაცების მხარდამჭერი ვერავითარ შემთხვევაში ვერ ვიქნები და ეს გახარიები არიან რაღაცა საზიზღარი გულის ამრევი დემაგოგები, კიდე იქ ვიღაცა ნევროზიანი სვანი ქალები რო ყავთ პარლამენტში და რაღაცას რო ნევროზობენ და ზოგიერთი აქ აღფრთოვანებული რო აო რა მაგარი გოგოები არიან, კი არა, ნევროზიანი დემაგოგები არიან ისინი. ადამიანს არ ჩვეულებრივად ამბობს, რომ არ მქონდა კომპეტენცია პრემიერ-მინისტრის პრეროგატივაში შევჭრილიყავი. პატარა კაცი იყავი? აი ნუ უკვე ჩანს რა, მაგრამ აი მოდი თავისივე ლოგიკაზე წამოვაგოთ ეს პატივცემული ბერდია სიკინა. ის იყო 20 ივნისის ორგანიზატორი ერთადერთი ხართ თქვენ ბატონო ირაკლი. რაზე ლაპარაკობ? მე სახავთ თქვენ იყავით მასპინძელი გავრილოვის. რას ერთი წამით. თქვენ იყავით გავრილოვის მასპინძელი და ხო ვიზიტის დეტალებთან დაკავშირებით. თქვენ სტატუსში თქვენ დაუთმეთ თქვენი სავარძელი რუსეთის დუმის. აქ უკვე რას ეუბნება, რომ ეს უკვე მანამდე დროა, როდესაც ირაკლი კობახიძე იყო პარლამენტის თავმჯდომარე, ჩამოვიდა ეს გავრილოვი, რაღაცა იქ ხდებოდა, სისულელეა ეგეც, მე თუ მკითხავ, არაფერი არ დაშავებულა იმ გავრილოვის იქ ჩამოსვლით და იქ დაჯდომით თუ აქ დაჯდომით. ეს იყო თითიდან გამოწვევილი რაღაცა ლეაკა ხოშტარიას პროვოკაცია. ნუ კაი, დავანებოთ თავი. ეს რას ეუბნება ეს, რომ მაშინო თქვენი გახარია კი იყო შინაგან საქმეთა მინისტრი და გახარიას შინაგან საქმეთა მინისტრობის დროს მოხდა ეს სასტიკი დარბევები და ესეთ, მაგრამ თქვენ იყავითო ბიჭო 20 ივნისის შემოქმედიო, კობახიძეს ეუბნება, თქვენი ჩამოყვანილი იყო გავრილოვიო. კარგით და ბატონო ბერდია, თქვენივე ლოგიკას მივყვეთ. თუ კაი კობახიძის ჩამოყვანილი იყო გავრილოვი, ეს იყო ყველაფერი. და თუ თქვენ და თქვენი ბელადი გახარია ამას ასე ფიქრობთ, შინაგან საქმეთა მინისტრი იყო მაშინ გახარია, რატო არ გააპროტესტა, რატო არ გამოვიდა, რატო არ თქვა, რომ გავრილოვი აით, არ უნდა ჩამოსულიყო გავრილოვი საქართველოში. რატო არ განაცხადა ეს მაშინდელმა შინაგან საქმეთა მინისტრმა? თქვენ ხო ეუბნებით კობახიძეს, რომ პარტიის თავმჯდომარე თუ იყავიო პრემიერ-მინისტრი, რაღაც არასწორ გადაწყვეტილებას თუ იღებდაო, რატო არ გააპროტესტეო? შენმა შინაგან საქმეთა მინისტრმა გახარიამ რატო არ გააპროტესტა გავრილოვის ჩამოყვანა? მით უმეტეს ეს არ შეიძლება შინაგან საქმეთა მინისტრს არ ცოდნოდა რა ფიგურა შემოდის საქართველოში, როგორც ამბობენ მას დარღვეული ქონდა. ყველაზე მე კი ვთქვი წეღან, რომ რაღაცა თითიდან გამოწვეული იყო ეს გავრილოვის წინააღმდეგ ამბები მეთქი, მაგრამ ყველაზე სერიოზული არგუმენტი ეგ არის, რომ მას ოკუპირებული ტერიტორიების კანონი ქონდა დარღვეული, როგორც ამბობენ, აფხაზეთში იყო დამყოფი და ოფიციალური ვიზიტით და ასე შემდეგ და შინაგან საქმეთა მინისტრმა ეს ყველაფერი არ იცოდა, რომ შემოდიოდა საქართველოში რუსეთიდან პერსონა, რომელსაც ოკუპაციის შესახებ კანონი დარღვეული ქონდა, აფხაზეთში დამყოფი იყო. რატო არ გააპროტესტა და რატო შემოუშვა საერთოდ საქართველოში, ან თუ დააძალეს შემოშვება, როგორც თქვენ წაიჭირეთ ირაკლი კობახიძე, რომ რატო არ უთხარიო, რატო არ შეეწინააღმდეგეო, რატო არ ამოიღე ხმაო ის რომ რაღაცა სამართლებრივ აქტებიო პრემიერ-მინისტრი რო იღებდაო, რატო არ ამოიღე ხმაო პარტიის თავმჯდომარე ხო იყავიო, რატო არ ამოიღო გახარიამ ხმა გავრილოვზე, შინაგან საქმეთა მინისტრი ხო იყო? პატარა კაცი იყო გახარია მაშინ, პატარა კაცი? და ამ პატარა კაცი შინაგან საქმეთა მინისტრი პატარა კაცი იყო და ხმა არ ამოიღო კი არა პირიქით. დაარბია ხალხი, დათხარა თვალები მართლა, ყველაზე სასტიკი დარბევა ჩაატარა და შემდეგ დაწინაურდა. კიდევ ვიმეორებ, რომ არ შემომიხდეთ კიდევ ვიღაცა აი სინდის ნამუს გარეცხილები და შუბლის არ გაწყვეტილები და გახარიას არ დაურბევია. ამ დარბევით გახარიამ ისარგებლა და დაწინაურდა. ეს არის ყველაზე დიდი არგუმენტი და შემდეგ მთელი ცხოვრება ამ დარბევას მთელი ეს წლები აპრავებდა და იძახდა მამუკა ბახტაძემ გააპროტესტა დარბევა პრემიერ-მინისტრმა, შინაგან საქმეთა მინისტრი გახარია აწვებოდა, რომ საჭირო იყო და ძალიან კაი იყო და ასე და ასე და ასე. რატო არ გააპროტესტა, გეკითხებით, გახუისტებს ირაკლი კი არა და გიორგი გახარიამ შინაგან საქმეთა მაშინდელმა მინისტრმა გავრილოვის შემოსვლა საქართველოში? რატო ხმა არ ამოიღო? პატარა კაცი იყო?.